როგორ გაიგო ჯონ ბასის ნათქვამი საპარლამენტო უმრავლესობამ და ოპოზიციამ-ამერიკის ელჩის დღევანდელი განცხადება, სადაც დიპლომატმა საარჩევნო კანდიდატთა თანაბარ უფლებებზე ისაუბრა ცოტა ხნის პოლიტიკოსებმა შეაფასეს. ნოდარ ჩაჩუა გაგვაცნობს ახლა პარლამენტიდან ამ შეფასებებს. ნოდარ, გისმენთ. დიახთამთ, ამერიკის ელჩის განცხადებას უკვე მოხვა შეფასებები როგორც პარლამენტში, ასევე პოლიტიკურ წრეებში, როგორც მართველი გუნდის წარმომადგენლები აცხადებენ. შეიძლება ითქვას, რომ ისინი ეთანხმებიან ჯონ ბასის განცხადებებს და ამბობენ, რომ რაც უფრო მეტი იქნება დამკვირვებელი ამ არჩევნებზე, მით მეტი იქნება, ასე ვთქვათ, 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების ლეგიტიმაციის ხარისხი. როგორ უნდა შევაფასოთ ჩვენ მივესალმებით იმას, რომ ჩვენ გვყავს რაც შეიძლება მეტი გარე დამკვირვებელი საარჩევნო პროცესს აკვირდება, როგორც შეერთებული შტატები, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები, დამკვირვებლები გვეყოლება ალბათ ქვეყნის შიგნითაც. თვითონ პროცესი უნდა იყოს გამჭვირვალე, მაქსიმალურად დემოკრატიული, საარჩევნო პროცესის მიმართ უნდა იყოს ნდობა პირველ რიგში ჩვენი საზოგადოების მხრიდან, და ეს შედის როგორც ქართული სახელმწიფოს ინტერესებში, ასევე რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორების და მეგობრების გრძელვადიან ინტერესებში. ამერიკის პოზიცია უკვე დიდი ხანია ცნობილი, რომ ის არაცალკეულ პიროვნების ან პოლიტიკოსებს უჭერს ხელს, არამედ ძალიან დემოკრატიულ პროცესს საქართველოში, და ამის კიდევ ერთხელ დადასტურება იყო ბატონი ელჩის მხრიდან. და ცხადია, ყველა ის ქმედება, რასაც ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოსთან მიმართებაში ახორციელებს, იქნება ეს სადამკვირვებლო მისია, იქნება ეს მონიტორინგი, თქვათ, იგივე შეფასება საგაბელო ტელევიზიებთან დაკავშირებით, ემსახურება იმას, რომ საქართველო იყოს დემოკრატიული ქვეყანა და ეს დემოკრატიული პროცესები არ შეფერხდეს. აი, ესე უნდა მივიღოთ ეს მესიჯი, ანუ ის განცხადება, რაც ბატონმა ელჩმა გააკეთა. როდესაც ელჩი, რომელიც რამდენიმე კვირაში უნდა წავიდეს ქვეყნიდან, ატარებს პრესკონფერენციას იმ ამბავზე, რომელზეც თვითონ აღარ იქნება ელჩი, ეს იმას ნიშნავს, რომ ის ძალიან შეწუხებულია და გულწრფელად უნდა, რომ ქვეყანას დაეხმაროს აი ამ თავისი ბოლო განცხადებებით მაინც. ამიტომ მისი განცხადება იმის შესახებ, რომ კიდევ ერთხელ ვაფიქსირებთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მხარს არ უჭერს არც ერთ კანდიდატს და ის ქართველი ხალხის გვერდზე დგას, რა თქმა უნდა, ყველაფრის მთქმელია და ყველაფრის მიმანიშნებელია. ასევე პარლამენტში დღეს განხილვის მთავარი თემა არის მასკერთან დაკავშირებული კანონპროექტის სავალდებულო ტრანზიტთან დაკავშირებით. პარლამენტში შეიძლება ითქვას, რომ უკვე ძირითადი განხილვები დასრულებულია, პირველი სასესიო მოსმენით უკვე მიღებულია ეგრეთ წოდებული მასკერის პრინციპთან დაკავშირებული კანონპროექტი უკვე განხილულია, ასევე იურიდიულ კომიტეტშიც მეორე მოსმენით და ხვალ უკვე სესიაზე გავა მეორე მოსმენით დასამტკიცებლად, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ხვალვე მესამე მოსმენით მასკერთან დაკავშირებული კანონპროექტი სესიაზე დამტკიცდება. ყველას აქვს საშუალება, რომ ნახოს ეს დოკუმენტი, რომელიც აი ამ განხილვების შემდეგ შეიქმნა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული პროცედურები დაკავშირებული დავებთან, აი ამ დავების განხილვის ვადებთან, ასევე ცალკეულ ტექნიკურ პროცედურებთან, რაც უკავშირდება საკაბელოების მიერ შესაბამის პროცედურების შესრულებას, რომ თავიანთი ქსელის მეშვეობით გავრცელონ მაუწყებლების სიგნალი. ამ ყველაფერზე უკვე დეტალური რეგულაციები არსებობს. ისევე როგორც დაზუსტდა შესაბამის რეგიონში, ვთქვათ, მეორე ტურის არსებობის შემთხვევაში მსგავსი ნორმების მოქმედების საკითხი და შუალედური არჩევნების დროს შესაბამის რეგიონში მოქმედ საკაბელოებისთვის იგივე ვალდებულები. უკვე საკაბელოები არ ჩართავდნენ მაუწყებლებს და გაიწერა, რომ მათ შეიძლება დაკარგონ ლიცენზია, თუკი ისინი ამ მოთხოვნას არ შეასრულებენ. ეს მნიშვნელოვანია, გაიწერა ისიც, რომ საკაბელოებს ვალდებულება გააჩნიათ, რომ მასკერით შეგათვალისწინებული ყველა არხი ერთი და იგივე ფასიან პაკეტში უნდა ჩადეს, რომ დისკრიმინაცია არ მოხდეს. გაიწერა სასამართლო გასაჭირვების ვადები და ფაქტურად ორდღიანი და სამდღიანი იმისათვის, რომ სწრაფად იქნას გადაწყვეტილება მიღებული. ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დაიყო და კანონი. ერთადერთი შეთანხმება, რაზეც ვერ მიიღსა, ეს არის მასკერის მოქმედების ვადები, რაც ჩვენი აზრით არის ძალიან სერიოზული შეცდომა, რამაც შეიძლება უბრალოდ არჩევნების დღეს დაძაბულობა გამოიწვიოს. როგორც თქვენ უკვე გაიგეთ, ეს არის ერთადერთი შეთანხმება, ანუ ვადებთან დაკავშირებული შეთანხმება, რომელიც არ არის მიღწეული, ასე ვთქვათ, მართველ გუნდსა და როგორც არასამთავრობოებს, ასევე ოპოზიციას შორის. მე შეგახსენებთ, რომ ოპოზიცია ითხოვს, რომ 60-დღიანი მასკერის მოქმედების ვადა კიდევ 20 დღით გადაიწიოს, ანუ და მოიცვას პერიოდი ხმების დათვლისა და ასევე არჩევნების საბოლოო შედეგების გამოცხადების პერიოდი, რაც შეეხება ასევე ღიათ იყო კიდევ ერთი საკითხი, და ეს შეეხებოდა ტელეკომპანია კავკასიას, თუმცა ეს საკითხი უკვე შეიძლება ითქვას, რომ შეთანხმების საგანია და უკვე შეთანხმებულები არიან ამ საკითხზე. და კანონპროექტში ჩაიწერა შემდეგი სიტყვები: ტელეკომპანია, რომელიც ფარავს ქვეყნის 20%-ზე მეც, მას ექნება შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, ჩაერთოს ეგრეთ წოდებულ მასკერის პრინციპში.
მადლობთ, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა, რომელიც პარლამენტიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში.